Огонт Миша аргамо ушат гарет. Да уарсамбобен абхазетсе, уарсамбобен самачавлозе, уарсамбобен имазе ро сакартолом схвер. Диди ме омари. Ყველა გაიგეთ ხალხო, ვისაც ტვინი გაქვს თავში გაიგეთ, ვინც ქრონიკული მოღალატე ხართ, არაფერი არ გეშველება თქვენ. დაშჯილი იქნებით საღვთოშიც და საკაცოშიც, აუცილებლად დაშჯილები იქნებით. კაცობაზე ეს როგორ ლაპარაკობს თო? ეს არაკაცი მართლა. ბიჭო, ბიჭო. ნაგლია. აი ამის ნიჭი არის ნაგლობა. არ არის ეგეთი ნაგლი არა. მეგის გარდავაზე უტიფარია. კი, მეგის გარდავა ვინა? არა, მეგის გარდავაც ახლა რატო ადამიანის უფლებებზე რო წერილს გამოაქვეყნებს არ მოგწონს. ადეშვილი ნახე ადამიანის უფლებებზე. კი, ხო და არ მოგწონს რა ეგ, მაგრამ ეს ბევრად ნაგლი კაცობაზე როგორ ლაპარაკობს ეს არაკაცი, ეს ჩმო. ჩმო ბალოტნე რა მართლა რა და ბარემ მიშაზე თუ არის ლაპარაკი მიშა როგორ არის მიშა სვე ფანები და ისინი რომ ამბობენ